გონებაზე ჩვენ მივიჯელებთ ამ შეხვედრის შესახებ ვისაუბრებ და დავაკეთებთ იმ დასკვნებს სპეციალისტებთან ერთად თუ რა იყო რა მოხდა დღევანდელ შეხვედრაში ჯერ ადრე ალბათ საბოლოო შედეგზე საუბარი მაგრამ აი ეს გულშემატკივარი კი არის ხალხი რომელიც ხორვატიიდან ჩამოვიდა და განსაკუთრებით ფეხბურთელებიდან წვნელები იოლ გამარჯვებასაც ელოდა ზოგიერთი მათგანი დღევანდელ შეხვედრაში მაგრამ ქართველმა ფეხბურთელებმა ნამდვილად არ დაუდეს ტოლი არაფერში და თელრიგ ეპიზოდებში გაცილებით კარგათაც გამოიყურებოდნენ პასი საჯარიმოს მისადგომებთან აქ ბოლომდე დოლა არის საჭირო გოგუა შეინარჩუნა ბურთი შემდეგ კალაძე ხიზანიშვილი დროზეა პასი საჭირო მარჯვენა ფლანგზე შეიძლება აქედან ალბათ შედევის წარმართვა ჩატოდება საჯარიმო მოედანზე კიდევ უფრო უკანაკეთებს გადაცემას სალუკაძე არ გამოგვივიდა ეს შეტევა ამისულაშვილი შეცდომის დაშვების დრო ნამდვილად არ არის ზუსტი პასია საჭირო კალაძე მარცხენა ფლანგზე თვითონ დაიძრა კალაძე კანკავა ჩატოდება საჯარიმოში შეიძლება სიტუაციის გამწვავება საჯარიმოშია მარცხენაზე პასი უკან დაღლას გოლ გოლ საქართველოს ნაკრებმა გაიტანა ერთი დროლი გოლ ხორვატებს გაუტანეს გოლოკუძე ერთი დროლი ტიტული დღეს სასაული ხდება მოახერხეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელებმა გოლის გატანა დღევანდელ შეხვედრაში განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი მარცვალაძემ ბრწყინვალე ითამაშა პასი დარტყმა და კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ლევან კობიაშვილი კიდევ ერთხელ ბევრჯერ ნახოთ ეს ეპიზოდი ბევრჯერ ნახოთ სამი წუთი დაამატა საჯმა და სამი წუთი რამენაერად უნდა გაუძლოს სამი წუთი კობიაშვილი გატანილი გოლის ავტორი ყინვალე შეტევა გოლამდე ითამაშეს ქართველმა ფეხბურთელებმა და მოახერხეს აი ესეთი ბრძოლა საჭირო ყოველთვის და არ ვიცი სასაული ხდები სამი წუთი დარჩა შეხვედრის დასრულებამდე 3-3 წუთი უნდა გაუძლოს საქართველოს ნაკრებმა და ისტორიული გამარჯვების მოწმენი გავხდებით გესმით ალბათ რა ხდება რაც ხდება ტრიბუნებზე ხორვატი ფეხბურთელები გადადიან შეტევაზე ფრთხილად თამაშია არ არის ჯარიმა ბოლომდე თამაში ეხლა საჭირო კიდევ უფრო ფრთხილად ბოლომდე რაც შეიძლება ყველაფერი უნდა გააკეთონ ბიჭებმა რომ ეს შედეგი შევინარჩუნოთ გადავაბურთი ლევიშვილი დროის გაყვანა შეიძლება ყველაფერი შეიძლება ეხლა ლევან კობიაშვილი ეს ლევან კობიაშვილის მე-12 გოლი იყო ეროვნულ ნაკრებში და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. ერთი ნოლი საქართველოს ნაკრები იგებს შეხვედრას. ძალიან ცოტა დროა დარჩენილი. კიდევ ერთხელ განმეორებით მარცვალაძეს ეკუთვნის ალბათ ნახევარი გოლი მაინც თუ მეტი არა. საოცრება გააკეთა ბოლომდე ითამაშა კიდევ ერთხელ ნახოთ განმეორებით დაუტოვა ბურთი დაუგორა კობიაშვილს რომელმაც დაარტყა მოხდა თუ არა იქ ვინმეს და რა მოხდა აღარა აღნიშნობა ბურთი რა თავარია მეტოქის კარის ბადეში აღმოჩნდა